დღეს თქვენ თქვით მანდატებზე. Uari, განაცხადებით უკვე ოფიციალურად მიმართეთ CESCO-ს. Რატომ იყო ამის გამეორება ამ ფორმით კიდევ საჯაროდ ახლა მნიშვნელოვანი და თუ კონდა წინასწარი კონსულტაციები, ჩვენ ნახეთ კოალიცია ცვლილებებისთვის ასევე მათაც იგივე გააკეთეს. Რა ხდება ლელოსა და ანუ ძლიერ საქართველოსა და გახარია საქართველოსთვის შემთხვევაში თუ კონდა წინასწარი კონსულტაცია? Sopot, cu anicita, s-a zgâdat doar bisus mobiliarom, ertianoba națională, mozdrobam, džerkede, varce, nebis, hames, rodesat, nahetura, totaluri, dacau bebis, pirobebis, četar, darce, nebis, parulobis, tanasorobis, sapautaus, bis, constituțiuri, principii, targovit, practiculat, cartul mausnebam, gadacera, arce, nebis, gadacera, cartul halfis neba, ca gaiporma. E greț o devole, gama joba, tumsa, trei șoengua, care sunt care bar, uitați, arța cartoloșii, sa cartoloșii sunt calatevi, arce un gasalul partnerebi, arce arti adamian, minski, realul a duhureps, am proceseps, arahiareps, am ședegeps, ca bună vreme, drevandeli, canshadeva, drevandeli, nabiji, etenoba națională, mudrobis, partii usia, șemavali, candidatebis, parlamentul sa robis, candidatebis, imartul iho, momavali parlamentul este legitimatiske. Pentru că ჩვენ გვაქვს კონსტიტუციური ნორმა, რომლის თანახმადაც 100 დეპუტატი თუ ვერ შეიკრიბა, ის უფლებამოსილება თუ არ იქნა ცნობილი, მაშინ პარლამენტი უფლებამოსილი არ იქნება და ხელახალი არჩევნები უნდა დაემსოს. Ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა, რომლებიც არ ცნობენ არსებულ პარლამენტის არჩევნების შედეგებს, უკვე წინასწარვე შემაჯამებელ ოქმამდე CESCO-ს მიერ შემაჯამებელ ოქმის გამოტანამდე მიმართონ შესაბამისი განცხადებით და ყველამ უარი ვთქვათ და მოვთხოვოთ CESCO-ს რომ არ მოახდინოს ჩვენი დარეგისტრირება როგორც არჩეული პარლამენტის წევრობის და ეს არის ჩვენი კონსტიტუციური უფლება. Საქართველოს კონსტიტუციის თანახმად ნებისმიერ პირს შეუძლია დაიკავოს სახელმწიფო თანამდებობა ნებაყოფლობით ნებაყოფლობითობის საფუძველზე თავისუფალი არჩევანის საფუძველზე. Კი ბატონო. ვინაიდან ჩვენ გაცხადებთ განაცხადს რომ მარტო რჩება ქართული ოცნება. Სიტყვიერი უარი არსებობს როგორ ორივე დანიშნული ორივე პოლიტიკური სუბიექტის მხრიდანაც გულისხმობს ლიერ საქართველოს გახარია საქართველოსთვის. Ანუ თქვენ გჭირდება ჩავეჭილება რომ ქართული ოცნება რჩება მარტო ამ პარლამენტში, ამაში ხარ დარწმუნებული ამ ეტაპზე? Diac, წინასწარი კონსულტაციები და წინასწარი განცხადებებით ეს შეთანხმება მიღწეული არის. Ჩვენ დღეს ორმა საარჩევნო სუბიექტმა გავაკეთეთ შესაბამისი განცხადება ერთეულმა ეროვნული მოძრაობის ხელმოწერები საზოგადოებამ ლაივ რეჟიმში იხილა. Მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პროცესში სხვა ოპოზიციურმა პარტიებმაც ერთიანი პროცედურით, ერთიანი სტრატეგიით ვიმოქმედოთ და მათაც გააკეთონ შესაბამისი განცხადებები და ამ შემთხვევაში ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ იქნება მანიპულაციების საშუალება. Მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ მიუწევთ საფუძველი, რომ ჩვენს ხარჯზე მოახდინოს არჩევნების ლეგიტიმაცია და შეაჯამოს შემაჯამებელი ოქმი გამოიტანოს და ეს დოკუმენტაცია გადასცეს პარლამენტს, სადაც უკვე პარლამენტი შეეძლება, მათ შორის 99 დეპუტატს ქართული ოცნების უკვე ცნოს დანარჩენი დეპუტატების კანდიდატებს უკვე. Მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ ამ ეტაპზე მოხდეს ესეთივე განცხადება ყველა სუბიექტის მხრიდან. Ai, ეს მაყურებლისთვის გასაგებენაზე ვიკითხავ ახლა და პროცედურულად ნაკლებად. Ანუ ეს კონკრეტული განაცხადი, რომელიც თქვენ პირდაპირ ეთერში გააკეთეთ, ხელმოწერები განაცხადზე, რომ არ გადასცეთ ჩვენი სახელი და გვარები სიაში მყოფების CESCO-მ პარლამენტს. Ეს აზღვევს სამომავლოდ ბიძინა ივანიშვილს. Არ მოახდინოთ რეგისტრაცია ჩვენი როგორც არჩეული პარლამენტის წევრი. Ეს აზღვევს პროცეს ივანიშვილის გამოცდილი ვაჭრობის წესისგან, რომ მერე ცალცალკე დეპუტატებს ელაპარაკოს ასე ვთქვათ გადაბირებაზე?
რა თქმა უნდა, ეს არის იქნება ერთიანი პოზიცია, რაც არ მისცემს საშუალებას ცენტრალურ საელჩო კომისიას ივანიშვილს ქართულოცნებას ლავირებები მოახდინოს და ცალკეული გადაწყვეტილებები სხვადასხვა ფორმით მიიღოს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ 61-მა ოპოზიციურმა დეპუტატმა, კანდიდატმა უარი თქვას დღეს და მიმართოს ცესკოს, რომ არ მოახდინოს მათი რეგისტრაცია და მათი დოკუმენტაციის გადაცემა უფლებამოსილების ცნობისთვის პარლამენტისთვის და შესაბამისად ამით ნაკლებად ასე ვთქვათ ვაძლევს შესაძლებლობას, რომ ცესკომ და პარლამენტმა იმანიპულიროს და ცნოს ჩვენი ნების დამოუკიდებლად ჩვენი უფლებამოსილება. სხვა შემთხვევაში ბუნებრივია, თუ ეს ერთიანობა არ იქნება შენარჩუნებული, მაშინ ცესკოსაც ექნება მანიპულაციების საშუალება და ქართული ოცნებაც უფლებამოსილებას ცნობს უკვე ცესკო შემაჯამებელი ოქმის საფუძველზე. იქაც არის ბუნებრივია სამართლებრივი პროცედურები და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ ასე თქვა ჩვენი პოზიცია კიდევ უფრო მკაფიო წარმოვაჩინოთ, თუმცა ამ ეტაპზე ამ პროცედურის გავლა იქნებოდა მნიშვნელოვანი სამართლებრივი შედეგის მომტანი, მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვისაც იქნებოდა ნიშანი, რომ ჩვენ არ ვაპირებთ შეგუებას და ვაპირებთ პოლიტიკურ ბრძოლას ამ არჩევნების არაღიარებასთან დაკავშირებით. და ამ პროცესის პარალელურად პროტესტი ინაცვლებს კიდევ უფრო აქტიურად გრძელდება, რაინაც ეს გრძელდება ქუჩაშიც, როგორც ხდები. რა თქმა უნდა, ეს პროცესი არის პარალელური. ჩვენ ვიბრძვით სამართლებრივად ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას ყველა სტადიაზე, როგორც საარჩევნო კომისიების, ასევე სასამართლოების სტადიაზე გასაჩერებული აქვს შესაბამისი გადაწყვეტილება. დღეს 6 საათზე ჩვენ დაახლოებით 1000 გვერდიან საჩივარს და მტკიცებულებებს შევიტანთ და სასამართლოში გავაპროცესებთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას საოლქოების შემაჯამებელ ორგანოსთან დაკავშირებით, მაგრამ იმავდროულად მნიშვნელოვანი არის პროცესი, როგორც წარმოიდგინეთ მართება ქუჩაში, საზოგადოების პროტესტი, საზოგადოების აღშფოთება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ კონდეს ერთიანი კონსოლიდირებული პოზიცია ამ არჩევნების შედეგების არაღიარებასთან დაკავშირებით, ხოლო ნახოთ აი ამ სამართლებრივი პოლიტიკური ბრძოლით იქნება საბოლოო შედეგის მიღწევა შესაძლებელი. კი ბატონო, ევროპელმა ლიდერებმა გუშინ რუსთაველზე ყველამ გაიმეორა ერთი და იგივე ფრაზა, როცა საქართველოს მოქალაქეებს მიმართავდნენ: არ დაანებდეთ, გვესმით რომ დაიღალეთ, მაგრამ არ დაანებდეთო, ანუ პოლიტიკური სპექტრი დღეს გაკეთებს განაცხადს, რომ არათუ დაღლას არაპირებს არამე არც პარლამენტში შესვლას და პროტესტის გაგრძელებას მიზნის მიღწევამდე. მიზანი ახალი არჩევნებია. რა თქმა უნდა, მიზანი ახალი არჩევნებია. დანებებას ჩვენ ფიზიკურად და ბუნებრივად აღშეგვილია დანებება და გავნებით ამ პროცესს, იმიტომ რომ ჩვენს საპირწონეთ არის საქართველოს ევროპული მომავალი, ჩვენი შვილების ევროპული მომავალი, ჩვენი შვილების მომავალი საერთოდ. ამიტომ როდესაც დღეს მაგალითად ბაქოდან პრემიერ-მინისტრი კობახიძე გადაწოდებული გვემუქრება, რომ ისევ გააუქმებს ოპოზიციურ პარტიას, გააუქმებს მედიას, გააუქმებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, პირდაპირ ყოველდღიურად აზომბირებენ მოსახლეობას და აჩვენენ, რომ ისინი აპირებენ ქვეყანაში ავტოკრატული რეჟიმის კიდევ უფრო მეტად გამტკიცებას, რუსული საბოლოო რუსული რეჟიმის დამყარებას ამ ქვეყანაში. ბუნებრივი ასეთ პირობებში თითოეული საქართველოს მოქალაქისათვის ეს უნდა იყოს გამოწვევა და არჩევანი, როგორ ქვეყანაში გვინდა ჩვენ ცხოვრება. ამიტომ ბუნებრივია, ჩვენ არ უნდა შევეგუოთ, პოლიტიკოსებმა ამისათვის მაგალითი უნდა მიცეთ ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით, ერთობლივი პროტესტით, ერთობლივი ხარდაჭერით უნდა მივახწოთ საბოლოო მიზანს. ეხლა დრო არ არის რა ქილიკის, ერთმანეთის დადანაშაულების, შენ ასე ვერაკეთებ, შენ ისე ვერაკეთებ და ასე. დღეს ვის რაც შეგვიძლია, უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ საბოლოო მიზანი იყოს ხელშესახები და მისაღები.